გიორგიორ დათქიშვილიდან გვენაყოლებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. Ძალიან საინტერესო პრობლემას გადავაწყდით. გასული ერთი კვირის განმავლობაში ბევრმა ადამიანმა მოგმართა შემდეგ საკითხით, ვისაც Macintosh-ი აქვს და ანუ Apple-ის ლეპტოპს იყენებს და აქვს Microsoft Office-ის Excel-ის პროგრამა, ქართულ ენოვან ფაილებში გაუქრათ ქართული ტექსტები. მაგალითად, როდესაც უჯრაში დგებიან და წერენ და უშოთ გიორგის, Enter-ზე ხელის დარტყმის შემდეგ ეს ფონტი არ უჩანთ. ამისი გამოსავალი ჩვენ ასე მოვიგონეთ. მაგალითად, თუ ან არის სტანდარტული ფონტი, აი როგორც ხედავთ, გაქრათ თითქოს, სინამდვილეში კი უჯრაზე რო ვდგებით, ის ჩდება. საქმე იმეშია, რომ ასეთი განახლების პრობლემა სავარაუდოდ მოგვარდება, მაგრამ მანამდე რომ არ გეგონოთ, რომ თქვენი ფაილები გაფუჭდა, უბრალოდ მარტივად გააკეთეთ. მონიშნეთ ყველა უჯრა და ჩამოყევით ფონტებს. აირჩიეთ პირველი და პირველივე არჩევანის თუ არა, მეორე, მესამე და ერთ-ერთ არჩევანზე აუცილებლად გამოგიჩნდებათ, გაჩნია რამდენი ფონტი გაქვთ დაყენებული, ის ქართული ტექსტები. ასე რომ, აწი ნებისმიერი ტექსტი შეგიძლიათ აკრიფოთ ქართულად და ის კვლავ ჩაიწერება ქართულ ენაზე. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გამოკვეთ Instagram-ზე და მოიწონეთ ჩვენი Facebook გვერდი. დროებით.